მიმდინარეობს საკითხის შესწავლა, არ გვაქვს ინფორმაციები. Ამ ინფორმაციების დამუშავება ხდება, შესაბამისი სხვა მტკიცებულებების მოპოვებაც და როდესაც იმ დონეზე იქნება საკითხი მომწიფებული, რომ შეიძლება ვისაუბროთ როგორც ფაქტზე და არა მხოლოდ ინფორმაციაზე, საზოგადოებას ეცნობება ჩვენი მხრიდან. მთავარმა პროკურატურამ პატიმართა ორგანოებით ვაჭრობის საქმეზე გამოძიება დაიწყო. არჩილ კბილაშვილი დეტალებზე არ საუბრობს, თუმცა აცხადებს, რომ ამ ეტაპზე მტკიცებულებების და დამატებითი დეტალების დამუშავება მიმდინარეობს. ფანჯრები, რომელთაც განთავსებული იყო საავადმყოფოს მხარეს, ჩვენ ვხედავდით, როგორ გადაყავდათ ღამე, განსაკუთრებით ღამე. Патимреби. Самот купуеш, само када го самот купуеш и да. И го меоре, ме саме тоа спиксирате бода си тури. Залиен беус, екзгумација ту да, да чатарде ба, да мерцму не трум органови арекне ба, а мочери лекне ба и органови румета занди димот хуна тем суплиоши. Опели бати мари ги аса лукате цихеши гатаре бутс лепсих са не бста амбобстром хшира дуна хаус родесет цихи са авадм копадан. Зимем дгомаре обашим копи бати мреби само калако са авадм копоши гаде гадат. Рамдени мет хеши ги бати мрис гарда цуале би шеса хаби гебнен. Са лукате арган мори цхаусром гарда цули бати мреби сумравле собас органови амочери ликондес. Диахат, хтебода, ес ме смениа, пират дехлат, кром да ми шен стреми аршели во копилигави, тут за из пахти ро махал газ да адамиане би. Да есе ше парулат хтебода, шен гомши мати амат обиш историс шени хуба. Ара, не тармоид гине ткен, асати магалити ро, адамиане абсолютно джамтели хтеба судат, мигат, егрето дебу РБЗ, кладани смеру дати се були баши, იქ ჯალათი ექიმები, აი პირდაპირ შემიძლია გითხრათ, ხვდებოდა მათ ხელში, იქ რა მანიპულაციას ჩაატარებდნენ შემდგომში, ისინი და რა ორგანოს ამოაჭრდნენ. ეს კაცშვილმა არ იცის. ციხეებში მონიტორინგის ფარგლებში მოპოვებულ ინფორმაციაზე დაყრდნობით უფლებადამცველთა ნაწილი აცხადებს, რომ განსაკუთრებით ქალბატონებს ხშირად არასწორ დიაგნოზს მათთვის ოპერაციის გასაკეთებლად უსვამდნენ. ადვოკატი ირმა ჭკადუა ერთ-ერთი პატიმრის მაგალითს იხსენებს და ამბობს, რომ მას ფილტვის კიბო დაუდგინეს, ონკოლოგიურ ცენტრში გადამოწმების შემდეგ კი დიაგნოზი არ გამართლდა. პატიმარი კი არასწორი დიაგნოზის გამო ოპერაციას რამდენჯერმე გადაურჩა. ხშირ შემთხვევაში იყო საუბარი საშუალო ლოსნოს კერდის თირკმის ამოკვეთაზე. მე ვიცი ერთი კონკრეტული ფაქტი, ეს არის ქალბატონი ხათუნა ჯანაშვილი, რომელსაც აქვს მთელი დოკუმენტაცია და მათ შორის აქვს დაახლოებით 2 თუ 3 ოქმი შედგენილი, როდესაც პრაქტიკულად გამზადებული იყო საოპერაციო და მან უარი განაცხადა ოპერაციაზე. მას დაუდგინეს ფილტვის სიმსივნე, ციხეშივე ყოფნის დროს მან გადაამოწმა და დადასტურდა, რომ მას არის საჭიროებდა ფილტვის არანაირი მოკლედ ოპერაციის გაკეთება. ხდებოდა თუ არა ქართულ ციხეებში პატიმრებისათვის ორგანოების ამოჭრა, მას ვერც ადასტურებს და ვერც უარყოფს დამოუკიდებელი სასამართლო ექსპერტიზის ცენტრის დირექტორი. მიზეზად კი იმას ასახელებს, რომ ცენტრს 2005 წელს გვამის სრული ექსპერტიზის ჩატარების უფლება ჩამოერთვა. ალექსანდრე გეჯაძის თქმით, სწორედ ამიტომ არ შეუძლია დაადასტუროს ინფორმაცია, რომ პატიმრების ნაწილს შინაგანი ორგანოები ამოჭრილი ჰქონდათ. გეჯაძე ეჭობს, რომ მთავრობამ შესაძლოა სწორედ ამ ფაქტის არსებობის გამო შეუჩერა სხვა საექსპერტო ცენტრებს სრულად მუშაობის შესაძლებლობა და მხოლოდ მის დაქვემდებარებაში მყოფ ექსპერტიზის ბიუროებს ენდობოდა. ექსპერტის თქმით, ტრანსპლანტაციის ოპერაცია ადამიანს 2 შემთხვევაში უტარდება. ერთი, როდესაც კომატოზურ მდგომარეობაშია და მეორე, როდესაც მის სიცოცხლეს ორგანოს ამოკვეთით საფრთხე არ ემუქრება. გეჯაძე აცხადებს, რომ ტრანსპლანტაციისთვის ხშირად წყვილ ორგანოს, ძირითადად თირკმელს იყენებენ. მომაკვდავი ადამიანის შემთხვევაში კი ნებისმიერი ორგანოს ამოჭრა შესაძლებელია. დამოუკიდებელი სასამართლო ექსპერტიზის ცენტრი ვექტორი მზად არის ნებისმიერ, ასე ვთქვათ, გარდაცვლილ მჟავრდებულზე, ყოფილ პატიმარზე, ასე ვთქვათ, მიიღოს მონაწილეობა ექსგუმაციაში, რამე თუ ექსგუმაციის გზით შეიძლება დადგენა, თუ ძალიან შორს წასული, ასე ვთქვათ, დიდი ხნის დასახლებული არ არის, საკმაოდ დიდი ხნის ესა თუ ის მჟავრდებული, აკლია თუ არა მჟავრდებულს რაიმე ორგანო. ინფორმაცია იმის თაობაზე, რომ შესაძლოა ქართულ ციხეებში პატიმრებს შინაგან ორგანოებს აჭრიდნენ, რამდენიმე დღის წინ იუსტიციის მინისტრმა გააშხა. ექსპერტები და დაინტერესებული პირები კი სიმართლის დასადგენად შესაბამის უწყებებს ექსგუმაციის ჩატარებისკენ მოუწოდებენ.